მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი არის გიორგი, ზედმეტსახელია კოშო და ტანკის სახელია ორტკინგ და ბრალია ეს. დღეს ჩვენ გავხსნით 45 კონტეინერს. ჩვენთან ერთად იმყოფებიან ოთო და სოსო. ზდაროვა. მოკლედ ეხლა გავხსნით ჩვენ ტრადიციულად 1.15-იანს დაუშვებთ. თავიდან არა ოღონდ. დაუშვებთ 5-იანს და 1-იანს მერე მივყვეთ რა. თავიდან ერთებით დავიწყოთ. ოთარ მზად ხარ? კი. ხო ჩანს? კი, კარგად. აი, მივუშვათ, დავაი. პირველი 50 ბატარეა. თავიდან მოვხოდოთ რაღაცა, მერე 1.15-იანით დაუშვათ რა. იმედია რაღაცა საინტერესო ამოგვივა მეგობრებო. წავიდა. ხო ხედავ? კი, კარგად ჩანს. კი. თავიდან გავახსენოთ. დავაი. ლურჯი. აჰა, პოლონეთი, სოსო ნახე. პოლონეთის ფერი ამოგვიგდო რაში გჭირდებოდა. ამას ჯობდა რომ ამოეგდო ადრიანი პრემიუმი. მაგრამ ჩვენ ბედს რა უთხარით. წავიდა. დღეს გვინდა წითელი, უნდა გავაწითლებინოთ. უნდა გაწითლდეს. 3500 კრისტალი. კაი. და 1.5-იანი გლიჯოთ ეხლა. მე ეგრევე რო ვაწვევი ეგრევე ზევით უყურებ კრისტალებს. ოპა. Blacksmith-ი. Blacksmith-ი ეს X-ტებზე მაგარი ლამაზია. ნახე, დახატა. ნახე ეხლა გავიძე. კაი, ჰაჰა, ესე იგი. დაუშვათ ერთებით. გადავრჩენილ ვართ მეგობრებო. ერთი გავხსნათ. 125 ბრონი. შემდეგი რაღაცა უცბად. მწვანე, 50 ბატარეები მაგრა ამოდის რაღაც დღეს. ბატარეები კაი. 30 ეს 10000. 30 კონტეინერი მერე 15-იანი უნდა ვგლიჯო რა. კონტეინერიდან ამოგივა ეტერნი. და კაი. წავიდა 15-იანი, წავიდა. კრისტალებს მაღლა არ უყურებ, არ მინდა. 1. წავიდა 2. არ კაია, წადით, არ გაამრავლო. კარგია. ნაის, არ გაამრავლო. კაია, მწვანე, კაია. მიდი. ხო, მე შეცვლის. 25. რამე რა? ოპა. აა, ეს კაი. ოპა, წითელი. რიკოშეტზე წითელი. საუ, კაია, წითელი. მომეწონა. არა უშავდა რა. მეთქი გააწითლებს ეხლა. მოკლედ 1.5-იანი გავხსნათ ეხლა. 3500, რა თმინდა ბიჭო. 2 3 4 სუნარები. და მივყვეთ ეხლა ერთ-ერთებით. აი, ყველა კონტეინერების გახსნაში ერთი პრემიუმი არ ამოვიდა, სამდღიანიც კი. ხა მოგივა, მაგრამ 5 გოლდი. კაშიპარი! გავაგრძელოთ. ლურჯი. ადრიანი! ნახე რა, ძაღლი ახსენეო და ისაო და ჯო ხელს დაიჭირეო და წკეპაში მოსცხეო და რაღაც ეგეთები იხოდება. ყველაზე მაგრა გამიხარდა ადრიანი პრემიუმი რა. სხვა რაღა უნდა გამხარებოდა. მორჩა, ეგ არის. 125 ბრონიც გამოდის, ბატარეებიც გამისწორდა. ოპა! აბა. ვაიმე, ვიცოდი რომ ეს ამოვიდოდა მის დედას. ბიჭო, ეს მქონდა იმ ლედიზი არჩეული, ბიჭო. ანუ ისედაც იღებდი არა. ისედაც ვიღებდი და გუშინ ვიძახდი რომ ეხლა რომ გინჯა მომივიდეს მეთქი, ბიჭო, რა ბედი მაქვს. აი ამ ლედის კონკურსზე ეგ ამქონდა არჩეული, ბიჭო. ხო და ეხლა შეცვლა არ შეგიძლია? არა, მგონია რავი. კაი რა. ჩემი ბედი მაქვს. რა თმინდოდა ჰა? გისმენ? კოშო. რასაც აირჩევ ის არ ამოგდის, რომ ყველა ისეთ, ანუ მეტი ურავის რასაც დაირჩევს ის ამოგდის. არ იცი ის? აა, კაია მაშინ. გავაგზავნოთ. დედე. დედა ვაიმე როგორი მას. ერთი წითელიც უნდა იყოს. ერთი გაგიწითლე რა. აა, სამი. აი, სამი კონტეინერი. წავიდა. მორჩა უკვე, აჰა, დედე წაიღო ნარები რა. ეგ არის. ბოლო შეულოცოთ. წავიდა. ბიჭო. სპიდი რო შეულოცავ, სწრაფად შეულოცე და სწრაფი სიჩქარე ამომიგდო რა. მოკლედ ახლა გადავიდეთ, ნარები ვნახოთ. ნარები რა სად მოიმატა? ოე, ბატარიები? ბატარიები რამდენია? რავი, მქონდა 750 და 1173-ია. წამო ეხლა დრონიანი ნარკა ვითამაშოთ ოთა. ოთო დრონიანი. ნა ეს ფერი ამომიგდო რა თმინდოდა. ხო? და ამოგვიგდო კიდე სერიოზული რაღაცა რიკოშეტზე წითელი. რიკოზე რიკოშეტზე გაალამაზებ. შედი ტურში და ნახე. შემდეგ ვიდეოში რამე იქნება და მან შევალ ნახავ რა. ეხლა რაღა არის. დავასრულოთ ეხლა ჩვენი მოღვაწეობა. რატო ვასრულებთ კაცო? ეხლა ვიწყებთ ჩვენ მოღვაწეობას. მოკლედ მეგობრებო, ეს იყო ნომერ მესამე კონტეინერების გახსნა. ამ კონტეინერებში კაი იყო, კმაყოფილი ვარ მაინც, რაღაცა მომხოდეს ეხლა რა. ოთო მოვიდა, სოსო მოვიდა რაღაცა და მოდი გახსენიო და გავხსენი მეც. ეს ყველაფერი ამომიგდო და ნახვამდის. სულ კარგად იყავით. იო!